ფუკიას ბახში ნელა იკრიბებიან ოპოზიციური პარტიების სხვადასხვა წარმომადგენლები და ისინი ამბობენ, რომ საინფორმაციო ხასიათის კამპანია იქნება. ბუკიას ბაღიდან მსვლელობა ექნებათ პოლიტიკოსებს სამედიცინო უნივერსიტეტისკენ. რამდენიმე წუთის წინ აქ მოვიდნენ ლიდერები და ახლა ჩვენ მათთან ერთად გავიგებთ, რა ხდება, რას აპირებს ბატონ ლევან და საინფორმაციო ხასიათის კამპანია უკვე მეორე დღეა მიმდინარეობს სხვადასხვა ლოკაციაზე. რისი თქმა აქვს სურთ საზოგადოებას? პირველ რიგში ეს აქციები ატარებს ორ მნიშვნელობას. ერთ მხრივ ჩვენ კიდევ ერთხელ პროტესტებთ იმ გაყალბებულ არჩევნებს, რომელიც ჩატარდა 21 ოქტომბერს, მოვითხოვთ მის შედეგების გაუქმებას, ახალი არჩევნების ჩატარებას და სწორედ ამიტომ ის ოპოზიციური სპექტრი, რომელიც აქაა წარმოდგენილი და ზოგადად მთლიანად აპროტესტებს ამ აქციებს, კიდევ ერთხელ აფიქსირებს, რომ არ შევა პარლამენტში და არ მიიღებს მონაწილეობას მეორე ტურის არჩევნებში. და მეორე დანიშნულება არის ის, რომ ყველანი მოვიწვიოთ 8 ნოემბერს 3 საათზე პარლამენტის წინ აქციაზე და ჩვენ აი ვარიგებთ აი ამ მოსაწვევს, რომელთაც ორივე ეს ფუნქცია სრულდება. აქ არის წარმოდგენილი ოქმების მაგალითი, სადაც ჩანს თუ როგორ გაყალბდა არჩევნები და მეორე მხრივ კიდე ერთხელ ვიმეორებ, რომ კვირა 3 საათზე ყველანი მოვძანდით პარლამენტში. ესაა ჩვენი დანიშნულება, ამ აქციების დანიშნულება და ძალიან სიმბოლურია, რომ ყველა პარტია ერთად აკეთებს ამ აქციას. გუშინ დაიწყო, დღესაც იქნება, ხვალაც იქნება და შემდეგ ყველანი კვირას შევიკრიბებით, რომელთაც დაიწყება კიდევ ერთი ეტაპი ჩვენი ბრძოლისა. ოპოზიციური პარტიების, სხვადასხვა ოპოზიციური პარტიების წარმომადგენლები არიან: ლაშა ჩხარტიშვილი, ლეიბორისტული პარტია. ბატონ ლაშა, რა გინდათ უთხრათ თქვენს მომრჩეველს, მოსახლეობას აი ამ კამპანიებით? ჩვენ გვინდა უთხრათ მომრჩეველს, რომ არ ვაპირებ შეგუებას მონოკრატიისადმი, იმიტომ რომ თუ არა მონობის დაწესება და დაკავება, არაფერი ქვია იმას, როცა ადამიანს ართმევენ მთავარ უფლებას, აერჩიო საკუთარი მომავალი, საკუთარი ხელისუფლება, რაც ჩაიდინა ივანიშვილმას, სხვა არაფერია, თუ არა გადადგმული ნაბიჯი შუააზიური ტიპის დიქტატურისაკენ და ამასთან შეგუება ნიშნავს არჩევნების გაუქმებას ქვეყანაში. ამიტომ ეს არის საინფორმაციო შეკრება და კიდევ და კიდევ მოუწოდებთ, რომ 8 ნოემბერს 3 საათზე რუსთაველზე ყველამ ერთად უნდა მოვითხოვოთ და მივახციოთ ხელახალ არჩევნებს, რომელიც უნდა იყოს სხვა ადმინისტრაციის პირობებში და სხვა წესებით და არა ისე, როგორც ჩატარდა, იმიტომ ის არის არჩევნები, ეს იყო ძალადობა, მასობრივი ყაჩაღობა და მეტი არ. ოპოზიცია არცნობს 2020 წლის 31 ოქტომბრის არჩევნების შედეგებს, ასეთია მათი პოზიცია და სწორედ ამის თქმას სურთ მოსახლეობისთვისაც. თამთა შამათავა, სტრატეგია აღმაშენებლის ერთ-ერთი ლიდერი, თამთა, ბუკლეტი გიჭირავს ხელში საინფორმაციო ოქმებთან დაკავშირებით, გუშინაც ნახეთ რა მოხდა. ანუ რას ეტყვით თქვენს მომრჩეველს და როგორია თქვენი პოზიცია? ეს არის ქართული ოცნების ხელისუფლების მიერ ჩატარებული არჩევნები, რაც არ იყო არჩევნები, მათ მოიპარეს ჩვენი არჩევანი და მე მოუწოდებ თითოეულ ადამიანს, ვინც ახლა გვიყურებს, რომ კვირა 3 საათზე მოდით არჩევნებზე. თქვენ, ვინც ხმა მიეცით წვლილებებს, ვინც ხმა მიეცით არა ივანიშვილის ხელისუფლებას, მოდით 3 საათზე, რათა დავიცვათ ჩვენი არჩევანი. წინააღმდეგ შემთხვევაში ჩვენ მოგვიწევს მრავალი წელი ივანიშვილის ავტორიტარულ სახელმწიფოში ცხოვრება და ვისაც არ გვინდა ეს და გვინდა დემოკრატიულ სახელმწიფოში ცხოვრება, ყველანი რუსთაველზე კვირა 3 საათზე. მადლობა, პარტია ლელო. ელოდებით ადამიანების რამდენ რაოდენობას, აი რას ფიქრობთ, ანუ ეს პანდემიის პერიოდში პირობებში ექნებათ მოსახლეობა სურვილი იმისი, რომ გამოვიდნენ, აი რა გაქვთ მთავარი სათქმელი მათთვის? ეს მე პირდაპირ ვიტყვი, რომ არ არის ოპოზიციის შეკრება კვირას 3 საათზე, რომელზეც ხალხი უნდა მოვიდეს, ეს არის გაბრაზებული საქართველოს მოქალაქეების შეკრება და ოპოზიცია დღეს ასრულებს მთავარ როლს მთელი ქართული პოლიტიკური სპექტრი ივანიშვილის ხელისუფლების გარდა, ასრულებს საზოგადოების დაკვეთას, გაბრაზებული საქართველოს მოქალაქეების დაკვეთას, რომელსაც წაართვეს მთავარი თავისუფლება, ხმის უფლება, არჩევანის უფლება და ჩვენ ამ უფლებას ვიცავთ. რა თქმა უნდა, ძალიან ბევრი ხალხი მოვა რუსთაველზე, იმიტომ რომ ქართული საზოგადოება არ შეეგუება
ამ ქვეყანაში დიქტატურის დამყარებას და 31 ოქტომბერს რაც მოხდა, ეს იყო დიქტატურის დამყარება, გუშინ თქვენ რასაც ხედავდით მთელი საქართველოს მასშტაბით, ეს იყო ფაქტიურად დაკანონების მცდელობა და აღიარებითი ჩვენება, ის რაც საოლქო კომისიებში ხდებოდა, ეს იყო კრიმინალი თამარ ჟვანიას საარჩევნო ადმინისტრაციისგან და ქართული ოცნებისგან აღიარება იმისა, რომ მათ მოიტაცეს ქართველი ხალხის არჩევანი. ამას ქართველი ხალხი არ დათმობს, ამ ქვეყნის მოქალაქეები კვირას 8 ნოემბერს შეიკრიბებიან რუსთავოზე სამსაძე და ანახებენ ბიძინა ივანიშვილს და მის რუსულ ოცნებას, რომ ეს ქვეყანა მათი არ არის, ეს ქვეყანა არის თავისუფალი ადამიანების ერთობა. დიდი მადლობა. ასეთია ოპოზიციის მოლოდინი, ოპოზიციის წარმომადგენლები ამბობენ, რომ გაყალბდა არჩევნები მასობრივად და ამის დასტური იყო გუშინ საოლქო საარჩევნო კომისიებში მიმდინარე პროცესი, მაშინ როდესაც უმრავლესობამ ოპოზიციური პარტიების წარმომადგენლებმა დატოვეს კომისია, გამომდინარე იქიდან, რომ მათი არცერთი საჩივარი არ დააკმაყოფილა საარჩევნო კომისიამ და ისინი აზრს ვერ ხედავდნენ სწორედ კომისიებში მონაწილეობის. ასეთია მათი განწყობა. ოპოზიცია ემზადება კვირას 3 საათზე პარლამენტთან ფართო მასშტაბიანი აქციისთვის და როგორც ისინი ამბობენ, მათ მოლოდინი აქვთ, რომ ამ აქციაზე საკმაოდ ბევრი ადამიანი გამოვა, როგორც დედაქალაქიდან, ასევე რეგიონებიდან.